ეს საგზაო ნიშანი მიუთითებს, რომ ნიშნის მოქმედების ზონაში ავტომობილების დგომა აკრძალულია. Მიუხედავად ამისა, სატრანსპორტო საშუალების ურჩიმძღოლები საგზაო ნიშნის მოთხოვნებს არ ემორჩილებიან და ავტომობილებს ნიშნის მოქმედების ზონაში აჩერებენ. ჭიათურის ქუჩებში ისეთი სურათებიც მრავლადაა, როდესაც სატრანსპორტო საშუალება ფეხით მოსიარულეთათვის განკუთვნილ ტროტუარებზე დგას. ჭიათურაში ავტომობილების მოძრაობისა და გაჩერების წესები რომ ხშირად ირღვევა, ეს ჩვენი კადრებიდანაც ნათლად ჩანს. Თუმცა დარღვევების გამომწვევ მიზეზებზე როგორც მძღოლებს, ასევე მოქალაქეებს საკუთარი ვერსიები აქვთ. Ძირითადად ახალგაზრდები არ გვევენ თვა მოხუცები და ცოტა გადაზმულები მე მგონი არ არგვევენ. Მე მგონი კი არ არგვევენ. Რა ეხა დგომაგზარული ხო რა, აი დგება ერთი, მეორე ჩაუდგება წინ და აი აგეთი ამბები. ძალიან ძალიან ბევრად იგზა რა. პრობლემატურია მაგის. ამიტომ უნდა მკაცრად დავიცვათ წესერი. ეს ვისაც მოეთხება იმის მისამართლად ლაპარაკი. იყო ავარიული მდგომარეობა შეყო ტროტუარზე და ზღას. ეს იგი ძალიან გადატვირთული ქუჩა მაქადები და უნდა განტვირთოთ ცოტა რა. არაფერი პრობლემა არ ვიქ არ არის. აი თქვენი მანქანაც ახლა არასორად დგას, მაგრამ ახლა არ უშლის ხელს არაფერს. აი არა თუ არასორად დგას. არასორად დგას.